დასრულდა კოოპერატიული ბინეთმშენებლობები ამ 4-ნი დაზარალებულმა მოქალაქეებმა დღეს საპროტესტო აქცია გამართეს კანცელარიის წინ შეკრებილებმა კუთვნილი ბინების დაბრუნება ან კომპენსაცია ითხოვეს. შეგახსენებთ, რომ დაზარალებულებისთვის კომპენსაციის დარიგება ჯერ კიდევ წლების წინ შევარდნაძის მთავრობის დროს დაიწყეს, თუმცა პროცესი მალევე 2003 წელს შეწყდა და დღემდე არ განახლებულა. ჩვენ ვართ კოოპერატიული ბინეთმშენებლობის წევრები, რომლებსაც ბინის მთლიანი ღირებულება გადახდილი გვაქვს, ასაშენებელი მთლიანი ღირებულება გადახდილი გვაქვს. 21 წელიწადია ბინას ველოდებით და დღემდე არაფერი არ არის. მე რაბიშვილს მივმართავთ, ვინაიდან ეს არის სახელმწიფო ვალი და არიან სახელმწიფო მოხელეები, ვალდებული, პასუხი გაგცენ და პასუხის გაცემას რა თქმა უნდა არ აქვს პასუხი. პასუხი არ აქვს ამაზე.